კომპანია Leno წერტილი G გაცნობებთ სასიამოვნო სიახლეს. მივიღეთ უმაღლესი ხარისხის სატვირთოების ახალი პარტია პირდაპირ ინგლისიდან. ეს ნიშნავს გარანტირებულ ხარისხს, დაბალ გარბენს და თქვენი ავტომობილის ხანგრძლივ სიცოცხლეს. ჩვენთან უკვე დაგხვდებათ MAN-ის მოდელები TGL, TGM და TGX. Mercedes-ის მოდელები Atego, Axor და Actros. ასევე DAF-ის, Iveco-სა და Volvo-s ყველა მოთხოვნადი ნაწილი. იჩქარეთ, საუკეთესო დეტალები პირველ რიგში იყიდება. დაგვიკავშირდეთ დეტალებისთვის ნომრებზე 591 07 39 39 და 551 18 39 39. ან გვეწვიეთ მისამართზე დიდი დიღომი, შერმადინის ქუჩა 133. Leno წერტილი G, თქვენი სანდო პარტნიორის საიმედო გზისთვის.